გამარჯობათ, ამ ვიდეოში მე გასწავლით როგორ უნდა გავაკეთოთ დიზაინი, ანუ როგორ უნდა გადავაკეთოთ. აი ეს იყო ლურჯი დიზაინი, აი ამფერი, ეს დაახლოებით და მე გადავაკეთე ციტულად. ეხლა გადავაკეთოთ ნებისმიერ სხვა ფერად. ავიჩოთ აი ამ მონაცემებს, აი ამ სურათებს, მოვაყოლე ვიდეოს ამ დიზაინს და აი ავიჩოთ ამ ეს. აი ამათ. აი ამ ოთხს. M block VCG, M block VLG, M block VRG და N ქვედა ტირე შაპკა BG. შემდეგ ავიღებ და ჩავყრით ფოტოშოპში. შეგვიძლია image გავთიშოთ. ახლა გავაკეთებთ აი ასე. როგორც ხედავთ, აი აქ წერია index და ვერ შეცვლით თქვენ ფერს. მაგრამ შეიძლება ეს გავაკეთოთ აი ასე. Моди ჯერამაც შეუთვალოთ ფერი, რა ფერი გვინდა. მაგალითად, ეხა დავაყენოთ. ბეთროთ. აი ეს ცის ფერი. აი ეს. შემდეგ შევინახოთ ფაილ save-ს და computer service gif მივცეთ. აქ არ არის. და მას უნდა ერქვას n შაპკა bg. მაშინ პონგ ფორმატში აი შევინახოთ. ეს შეგვიძლია გავთიშოთ. ახლა ვაკეთებთ აი ამას ასე. ფაილ შემდეგ save-ს desktop და ვინახავთ Photoshop apps ფორმატში. სამივეს გავაკეთებთ ასე. შემეშველა ეხა ახლიდან გავაკეთე. აი სულესა. ეხა გავთიშოთ ესენი. გავთიშოთ და აი ეს აი ეს ჩავაგდოთ. ეხა ამას აურჩიოთ, ფერი მივახლოთ. და ის ფერი რაც წეღან აურჩიეთ. აი ასე, ახლა. უკეთრავად. შემდეგ აი ამით მოვნიშნოთ. და აურჩიოთ აი ამ ფერს. ახლა დავასეივებთ ფაილ. აი აქ save-ს. Main images computer serif gif და save okay. ეს შეგვიძლია გავთიშოთ. ახლა ესეც იგივენაირად გავაკეთოთ. აი ამით მოვნიშნოთ. Thank you.
ასე ჩვენახთ. აი აქ. ოკეი, ოკეი, ოკეი. გავდიშოთ. და ახლა ეს დაგვრჩა გასაკეთებელი. მივწიოთ ახლოს. Ესენი დაუყენოთ. Როგორ გადაგვიწდეს ხაზი? Ისე აი ესე. ეხა ნახავთ აყენდა თუ არა. როგორ ხედავთ ეს წითელია. ეხა ნახოთ ციფრად გაკეთდება თუ არა. Image-ის მივწერთ და ეხა ჩავყაროთ ეს სურათები. Ხედავთ, ამან მიიღო ციფერი ფერი. ეხლა ზევით აი ამასაც შევუცვალოთ. წესს უნდა შეიცვალოს ხო არა? როგორც ხედავთ. აი ახლა დავწერე. აი ახლა შეიცვლება. აი შეიცვალა. ეხლა აი ეს წითელი შევცვალოთ. შევიდეთ ისე ფოტოშოპში ფაილ new 467-ზე. აი ეს გადავიყვანოთ layer ფორმატში, აურჩიოთ იგივე სტაილი რაც წინა აი ამებს. და გავაკეთოთ აი ეს. აი აქ დავწეროთ ტექსტი. Listening. That set glow effect here, my rich. Okay, what's all in my video? Got a telepathy. Give style is file save us tab panago formatchi shapka logo შეგვიძლია ახლა გავთიშოთ საერთოდ ფოტოშოპი და ახლა მოვრჩიოთ ეს ახლა ესე შეიცვლება როგორც ხედავთ შეიცვლება
ეს ვიდეო გაგვეთელია ამით დამთავრდა, თუ რამე კითხვა გაქვთ, შევარდნით საიტზე და დატოვეთ კომენტარის სახით.